Ola minus nacionaluri mozroba, ახალი ოპოზიციური გაერთიანების ინიციატივა სამჯერად ლელო აყენებს. ხაზარაძე ჯაფარიძის გუნდი ფიქრობს, რომ ამომრჩეველი ორი პოლუსის იმედად არ უნდა დარჩეს. ვისაც არც ივანიშვილის გუნდი უნდა და არც სააკაშვილის პარტია, ბიულეტენში უნდა დახვდეს ახალი ძალა. ენის მოჩლექვით არ დაველაპარაკებით არავის. მთავარი ვართ ჩვენ, ამბობს ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე. დღეს დავა პირველი ეთერში ლევან ხაბეშვილმა არ გამორიცხა, რომ მიხეილ სააკაშვილი პრემიერობის კანდიდატად დასახელდა. Ჩვენი პრინციპული პოზიციაა, რომ წინა საარჩევნოდ ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად არანაირ გაერთიანებაზე წამსვლელი ლელო არ არის და მიგვაჩნია, რომ ეს მხოლოდ ასეთი ტიპის გაერთიანება აძლევს ხელს მხოლოდ ქართულოს. ქართული ოცნების დამარცხების გასაღებს პარტია ლელო ახალ პოლიტიკურ გაერთიანებაში ხედავს, სადაც იქნება ყველა პროდასავლური პარტია ნაციონალური მოძრაობის გარდა. ლელოში აცხადებენ, რომ ქართულ ოცნებას ხელს ყველაზე მეტად ორპოლუსიანი გარემო აძლევს, ნაცები და ქოცები. ხალხი ამ ორი არჩევანის წინაშე არ უნდა იდგეს, ფიქრობენ ლელოში და ახალი მიზიდულობის ცენტრის შექმნას აანონსებენ. ჩვენ სწორედ ამაში ვხედავთ გამარჯვების გასაღებს, რომ შეიქმნას ალტერნატიული პოლიტიკური მიზიდულობის ცენტრი, სადაც იქნებიან პროევროპული პარტიები, თავმოყრილი და პოლიტიკური მოღვაწეები. მე შემიძლია ერთი რამ გითხრათ, რომ ვისაც სურვილი აქვს ესეთ პროცესებში მიიღოს მონაწილეობა, ყველასთვის კარიღი არის. ნაციონალური მოძრაობა ამბობს, რომ ჯერ არიან ისინი და შემდეგ სხვა დანარჩენი. ლევან ხაბაიშვილმა დღეს ოპოზიციას უთხრა, რომ პოლიტიკური რევერანსების დრო დასრულდა და თამაშის წესებს ახლა მისი პარტია განსაზღვრავს. ნაციონალური მოძრაობა არის მთავარი ძალა. ენის მოჩლექით საუბარს არავისთან არ ვაპირებ. ყველას ვეფერებით თავზე ხელს უსვამთ, ვეუბნებით, რომ ვითანამშრომლოთ. ახლა იქიდან ჩვენ ვეფერებით ვიღაცეები, რა ვიცი, ისვრიან აქეთ ქვებს, ალახებს. სხვა მიმართულება უნდა მიცემ. ბიძინა ივანიშვილი, რუსი ოლიგარქი. მე ნამდვილად ვისურვებდი, რომ ერთმანეთთან ხიდების დაწვის მცდელობა არ იყოს, იმიტომ რომ ეს იქნება პირდაპირ უარის თქმა გამარჯვებაზე. ნაციონალური მოძრაობიდან წასულები ფიქრობენ, რომ ახალი გაერთიანება ნაციონალური მოძრაობის გარშემო არ უნდა შეიქმნას. ეს ახლა ივანიშვილს ყველაზე მეტად აწყობს, რადგან სოციოლოგიური კვლევებით ნაციონალური მოძრაობა პირველ ადგილზეა იმ პარტიებს შორის, ვისაც ხალხი ხმას არასდროს მისცემს. ნებისმიერი ცენტრი პოლიტიკური, რომელიც მოახერხებს გადაუწყვეტელი 60%-ის ხმების წამოღებას, ეს იქნება ნამდვილად წარმატების და გამარჯვების ფორმულა. ქართულ ოცნებას, რომ მთელი ოპოზიციის ნაციონალური მოძრაობის კოლგის ქვეშ გაერთიანება აწყობს, ამას არ ცმალავენ. მართველი გუნდი ოპოზიციის გაერთიანებასაც და ოპოზიციაში არსებულ დაბნეულობასაც სასიკეთოდ იყენებს. რას უწუნებს ჩემს ხაბეს? რა არ მოსწონს? ხაბე არის თავი ოპოზიციური პარტიის ლიდერი. ალბათ ალკე ჯაფარიძემ რა უნდა ხეხა ბადე ჯაფარიძემ. რა გამოსილება აქვს? არა პოლიტიკური ის აქვს, რომ რამე შექმნას. არა იმას ვერ გადალახავს ბარიერს. ამიტომ მას მოუწევს. მოგიწევს. მოუწევს ჩემს ხაბესთან თანამშრომლობა. ხაბე, შეესკენო. სად იქნება გადამწყვეტი არჩევნების დროს მიხეილ სააკაშვილი? პარტიის თავმჯდომარე არ უარყოფს, რომ სააკაშვილი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი იქნება. კითხვას ლევან ხაბეიშვილმა დღეს თავი არი და თუმცა თქვა, რომ სააკაშვილის ფაქტორი გადამწყვეტი იქნება. მიშა სააკაშვილი თავად გადაწყვეტს. მიშა სააკაშვილი მიუხედავად იმისა, რომ ამბობს, რომ ქართულ პოლიტიკაში მას თანამდებობა არ ჭირდება, მე მგონია, რომ ყველაზე მაგარი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი ყავდა, ყველაზე მაგარი ლიდერი ყავს და ვიღაცებს, რომ რაღაცა სახელის სცენების ერიდებათ, რაღაცა შიშები აქვს და კომპლექსები აქვს. ეგ დაუტოვეთ, ეგ კომპლექსები ქოცეთ. ოპოზიციის ახალი გაერთიანება მინუს ნაციონალური მოძრაობა, სააკაშვილის პარტია და ივანიშვილის გუნდი. ამ მოცემულობით 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებზე ეს სამი მოთამაშე იქნება. სად წავლენ პარტიები და რა გეგმა ექნებათ დანარჩენებს, ეს პოლიტიკურ გადაჯგუფებაზე იქნება დამოკიდებული.